სონეთი ერთ-ერთი არის იმ ევროკავშირის ქვეყნებსთან ნატოს წევრ ქვეყნებს შორის, რომელიც შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ მიუხედავად მისი პატარა ზომისა, პატარა შედარებით მცირე ეკონომიკისა, ვთქვათ, სხვა ქვეყნებთან შედარებით, არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზული დონარი ჩვენთვის, ყველაზე მეტად მხარდამჭერი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პარტნიორი და ერთგული პარტნიორი ნებისმიერ ფორუმზე. ამიტომ ბუნებრივია, რომ კონკრეტული პროექტების გარდა დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ ვერავცდებით საუბარს უფრო სტრატეგიულ და გლობალურ თემებზეც.